მოგესალმებით მეგობრებო. მინდა წარმოგიდგინოთ ფინანსური მათემატიკის კურსის პრეზენტაცია. ამას ქვია ფინანსური მათემატიკა მარტივად. პრაქტიკულად ეს არის ონლაინ კურსი ნულიდან ფინანსისტის დონემდე. მე გახლავართ ფინანსების მართვის და საინვესტიციო მენეჯმენტის სპეციალისტი ვახტანგ ხომიზური. ეს კურსი არის ორი ტიპის. ერთი არის საბაზო კურსი 6 საათი, მეორე გაძლიერებული კურსი, 10 საათიანი კურსია. თქვენ შეძლებთ სულ რამოდენიმე საათში აითვისოთ ის, რაც ბევრს წარმოუდგენია ფინანსური მათემატიკის მეთოდების ათვისება რთულ საქმედ. რამდენად რთულია ეს. რაც არ უნდა გასაკვირად ჟღერდეს, იცით, ფინანსური მათემატიკა არც თუ ისე რთულია, როგორც ბევრს წარმოუდგენია. მთავარია ის მეთოდი, რა მეთოდითაც ასწავლიან ამ ფინანსურ მათემატიკას და მე მინდა შემოგთავაზოთ ესეთი უნიკალური, უნივერსალური მეთოდი, ფინანსური მათემატიკის სწავლების მეთოდი, რომელიც მოგცემთ საშუალებას ძალიან სწრაფად და საფუძვლიანად აითვისოთ ეს მიმართულება. რისთვის არის საერთოდ ფინანსური მათემატიკა საჭირო? ნუ, პირველ რიგში ფინანსური მათემატიკის ცოდნა მოგანიჭებთ კონკურენტულ უპირატესობას, როგორც კოლეგებთან მიმართებაში, ისე საზოგადოებაში, ისე ბიზნეს ურთიერთობებში და ასე შემდეგ. კონკრეტულად ფინანსური მათემატიკა გამოიყენება იგივე საკუთარი ბიზნესის და სტარტაპების დაგეგმარებაში, პროექტების მართვაში, საინვესტიციო მენეჯმენტში და ინვესტიციების გათვლაში, კომპანიების და ბიზნესის ღირებულების დადგენაში, ეს ძალიან აქტუალური საკითხია. მარკეტინგული და გაყიდვების კვლევების ანალიზში. აი ეს ყველაფერი არის ფინანსური მათემატიკა, არის ამის საფუძველი. იგივე მაგალითად ბიზნეს მოდელების დაგეგმარებაში ფინანსური მათემატიკა აუცილებელია, რომ ეს ბიზნეს მოდელი იყოს წარმოდგენილი ეფექტიანად და სრულყოფილად. თუ დაგაინტერესათ ეს მიმართულება, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ ამ ტელეფონის ნომერზე და მე მოგაწვდით უკვე დამატებით ინფორმაციას ამ ონლაინ კურსთან დაკავშირებით. ნუ ბოლოს მინდა გითხრათ, რომ თქვენ აითვისებთ ფინანსური გათვლების ტექნიკას და ფინანსების მოდელირებას ისე, როგორც ამას აკეთებენ უცხოეთში, უცხოური კომპანიის ფინანსისტები, წამყვანი ფინანსისტები. სხვათა შორის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან მარტივად და გასაგებად. იმედია დაგაინტერესებთ ეს კურსი და ჩაერთვებით ამ ონლაინ ტრეინინგში. წარმატებები!